მოგესალმები ზვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. მიმოვიხილავთ ქვეყანაში და ქვეყნის ფარგლებ მიმდინარე პროცესებს და დღევანდელი გადაცემა მინდა მიუძღვნა იმ დაპირისპირებას, რომელიც არის უკრაინაში. კარგახანია, ჩვენ არ შევხებივართ, ესე იმდენად პოლიტიკურად დაძაბული სიტუაცია იყო რუსეთ-უკრაინის ომს. ესე ცალკე გადაცემა არ მიგვიწვია, დღეს სპეციალურად ჩვენ ამ გადაცემაში მოვიწვიეთ სამხედრო ექსპერტი, გენერალ-მაიორი ბატონი ტრისტან წითელაშვილი. მოგესალმებით ბატონო ტრისტან. ბატონი ტრისტანი ფაქტორად სტუმარიც აღარ არის ჩვენ, იმიტომ რომ მასპინძელია, აქ ხშირად სტუმრობს ჩვენ გადაცემას, მაგრამ ეხლა ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ ამ საკითხებზე. ჩვენ ვხედავთ, რომ ესე იგი ამ ღაზას სექტორში დაძაბულობის შემდგომ საერთოდ გაქრა უკრაინის თემა. ადრე ყველა საინფორმაციო პირველ ნიუსად ამბობდა და ლაპარაკობდა უკრაინის და რუსეთის დაპირისპირებაზე. ნუ ეხლაც არის დათმობილი დრო, არ გამქრალა, მაგრამ ისეთი მასშტაბებით არა. ჩვენ ვხედავთ, რომ ზალუჟნის თანაშემწე იქნა დაცხრილ მოკლული. ჩვენ ვხედავთ, რომ არესტოვიჩი სხვადასხვაგვარი რიტორიკით საუბრობს, უკვე აკრიტიკებს ზელენსკის. იგივე თავის მხრივ ზელენსკი ლაპარაკობს იმის შესახებ, რომ უკრაინას პრობლემები აქვს, იმიტომ რომ ევროპელები უკვე დაიღალნენო. და ევროპელები თუ დაიღალნენ, ჩვენ კარგად ვიცით, რომ უკრაინას პრობლემების ქვეშ იქნება. ვეღარავითარი კონტრშეტევა ვერ ვნახეთ. დაანონსებული კონტრშეტევა ვერ ვნახეთ. აი, რა ხდება, რატო ვერ მიაღწიეს მათ თავიანთ მიზანს, ბატონო ტრისტანო? მოგესალმებით, ბატონო ნიკოლოზ, მიესალმებით თქვენს მსმენელს, თქვენს მაყურებელს. ახლა რაც შეეხება რუსეთს უკრაინის ომს, რომელიც მიმდინარეობს უკვე წელიწადზე მეტი არის, ну вак зарц ися гуамрави гуамрави ნიუანსები არის და უამრავი, ესე იგი, შეცდომებია დაშვებული აბსოლუტურად ამ საბძოლო მოქმედებებს მიმდინარეობს დროს. ну პირველი რაც შეეხება შექმნილ სიტუაციას უკრაინაში, მოდი პირდაპირ ვთქვათ და შევაფასოთ რეალურად, თუ რა, ესე იგი, წარმატებას მიაღწია თუნდაც უკრაინულმა მხარემ და რომელი, ესე იგი, მიმართულებით მას აქვს უპირატესობა. ფაქტიურად ავიღოთ ის კონჩეტებითი ოპერაცია, რომელიც კონჩეტებითი ოპერაციის საფუძველზე უკრაინის მხარეს უნდა მოეხდინა გარღვევა ამათოვი მიმართულებით. თვითონ უკრაინის სამხედრო ელიტაში, თვითონ უკრაინის თვითონ პოლიტიკურ ელიტაშიდაც კი არ იყვნენ, არ ქონათ ერთი აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინაში გადაეწყოთ სამხედრო კონჩეტებითი ოპერაცია და მითუმეტეს ზალუჟნი იყო ამის წინააღმდეგე და სწორიც არის, რომ ამის წინააღმდეგე იყო, რადგან ეს კონჩეტებითი ოპერაცია განიცდიდა ყოველთვის კრახს. და რადგან განიცდიდა კრახს, პირველი ის, რომ მათ არ ყავდათ იმ რაოდენობის კონტინგენტი და იმ რაოდენობის მომზადებული ბატალიონები და ბრიგადები, რომლებიც საფუძველზეც ისინი მოახდინენ რომელიმე მიმართულების გარღვევას თავდაცვის ზუდეებთან მიმართებაში, ხო? რადგან რაოდენობა ჯერ უნდა აღემატებოდეს სამჯერ მეც მოწინააღმდეგე მხარესთან მიმართებაში, როგორც ცოცხალი ძალის, ასევე საბრძოლო ტექნიკისა და შეიარაღების, ხო? რაც ეს არ გააჩნდა უკრაინის მხარეს. ამავდროულად ბოლო დროს თვითონ უკრაინის მოქალაქეებმა და უკრაინან რესურსი, რომელი რესურსიც უნდა ყოფილიყო გაწეული უკრაინის შეერაღებულ ძალებში და ის მათ მიიღოთ საომარ მოქმედებებში მონაწილეობა, მათმა დაიწყეს მასიურად გადინება ქვეყნიდან. და ასე აქედან გამომდინარე, უკრაინის ხელისუფლებას მოუწია იმ ნაბიჯის გადადგმა, რომ იძულებით ქუჩაში აპატიმრებდნენ მოქალაქეებს, არ ქონდა მათ მნიშვნელობა, მათთვის მნიშვნელობა მთავარია მამაკაცის ყოფილიყო და ეს ადამიანები გაყავდათ ყოველგვარი მომზადების გარეშე, იარაღს ადგილებს გარეშე გაყავდათ ფრონტის ხაზზე. ფაქტიურად უკრაინაში მთლიანობაში შეიქმნა არასტაბილური მდგომარეობა იმასთან დაკავშირებით, რომ მოტივაცია აღარ იყო უკვე არც თვითონ უკრაინის მოსახლეობაში და არც უკრაინის სამხედრო ქვედანაყოფებში და მოუმზადებელი სამხედრო ქვედანაყოფების გაყვანა და შესაბამისად აღჭურვილობა, რომელი აღჭურვილობაც, ესე იგი, მათ უნდა ქონებოდათ ამ საომარ მოქმედებებში, მათ ეს არ გააჩნდათ. ნუ გასაგებია, იქ არის ამერიკის შეერთებული შტატებიდან თვითონ კოლექტიური დასავლეთიდან გარკვეული დახმარებები შემოსული, მაგრამ ეს დახმარებები ბოლომდე არ მიდიოდა დანიშნულების ადგილზე და ეს ფაქტიც ახეზე არის. ამ ბოლოდ ჩვენ უკვე დავინახეთ
Украинис, Украинан, если Украина сейчас уль дахмаре беби, турого рагомш да Палестинаши, ам террористы бис хелши с сахаро, с хай сати нам деко ракете би, с игле би стреле би, та жав жавели не би, та руза азида сукое Америки шерте булстате бши дай суамазе сакет хида, албат умоклес канши укое, та камод зибас дай сакба турого мухтес колапери Палестинаши, Хамасис хелши хо, ама вдроулат мухта исром Мартва, асадская мартва. Тарагур, асадская фронтис, да, батальон, да, бригада без мартва. Украина, когда икона мартвис, СБ, да, Украина, когда икона телье система, Украину ленази. Асад, дид проблемы без асада, титон Украина, ши, сам хедруеви, ромлевиц, аргентина, хазе. Зритара, техла. Из самхедро контингенты, ромели самхедро контингенты, с Украины, с Франции, Кабула, по нацеле обас, ну, хлад, русуленовани арис. Та русуленовани, са, чарис кацеби, та, титон, теорта, шематген обас, гаучу дебу, да, Украину, леназе. Айсмата шурис, бе, мак, и хад залиан саинтересо, масала, эртерти, Украины, ли чарис каци, ромели цахшпотта, Украины, сенастан, такав ширебули. Мидгоме бит, ай ман, эсети видео мимартва гаарцела, мидеха шемоктавазот, а эс видео. Всем привет, дорогие мои друзья. Не могу пройти мимо после интервью Ирины Фарион, и хочу это видео посвятить именно ей. Пани Фарион, обращаюсь к вам. Я гражданин Украины, военнослужащий Украины. По вашим словам, я не достоин служить в лавах ЗСУ. По вашим словам, я русскоязычный, недостоин жить в Украине, среди украинцев. Я прошу освободить меня от воинской должности и забрать меня отсюда, дать мне неделю времени, чтобы я все, что у меня есть, распродал, откройте границы, и я выйду с этой территории. По вашим словам, все русскоязычные не имеют ни морального права, ни физического права жить в Украине. По вашим словам, все русскоязычные не имеют права защищать Украину. Да ёб вашу мать! Идите, собирайте украиномовных, блядь, и идите сюда, в окопы, welcome to окопы. И ройте здесь эти окопы, и воюйте. А если вы такая патриотка, тоже идите сюда, и не надо мне рассказывать, что вы женщина. Идите, ходите, собирайте кишки, руки и ноги пацанов. Перебинтовывайте пацанов. Если вы такая патриотка Украины, вышиваночку такую умеете одевать. Идите сюда и воюйте. А нас, всех русскоязычных, недостойных, освободите от воинской должности, откройте границы, и мы все нахрен отсюда уедем. И мне вопрос к нашей власти. Почему до сегодняшнего дня этого нет от человека, я его не могу по-другому назвать, потому что фашист, призывающий уничтожению русскоязычного человека. Почему до сегодняшнего дня никто не открыл никакого уголовного дела? Почему ее не призывают к уголовной ответственности? Почему она свободно проповедует фашизм? Мне очень интересно. А завтра что вы будете послезавтра делать? Нас меньшинство уничтожать? Человек, таксист этот, который в Киеве, не захотел украиномовою відповідати двум жінкам. Она призывает его утилизировать. Вы что, вообще с головой не дружите? Мы за что здесь стоим? За свободу? За демократию? Так где здесь демократия, где здесь свобода? Мне очень интересно. Пане Фарион, смотрите, чтобы вас не утилизировали. Будьте осторожны в своих словах. И не забывайте, кто вы были в прошлом, коммунистка гребаная. Ты смотри, патриоткой, блядь, стала. Взяла вышиванку, пришла сюда. Все, всем спасибо. Слава Украине. Май, эха, факт я, ру, адамияне би ашпоте були ариан, им дамок иде були бита. Мео пикро пром, залиан, ахло сари, твитон Украине с армияши бунти.
ეს უკვე ბუნდი არის. ანუ ჩვენ ვხედავთ რომ ადამიანები ვერ მიდიან წინ, ვერ მიდიან უკან, არიან გაჭედილები, არიან უკმაყოფილება, არსებობს თვითონ ზალუჟნიც უკმაყოფილოა ზელენსკი, იქ რაღაცა უბედურება მოხდება. ახლა ბატონო ნიკოლოზ მოგახსენეთ და მოახსენეთ ეს საზოგადოებასაც. ნუ ახლა ეს ოფიცერი იყო, რომელმა ოფიცერმაც თქვა ეს რაც სათქმელი იყო და ამას სწორედ ასე ბევრი არის მზად იმასთან დაკავშირებით რომ მსგავსი პროტესტები გამოთქვა. რადგან არასწორი მიმართულებები, არასწორი მოქმედებები, საომარი მოქმედებების დროს ყოველთვის იწვევს დემორალიზებას თვითონ ქვედანაყოფებში, ხო? და მათ შორის ის წეხადაც მახსენდა, მე რუსულ ენოვანი, ძირითადად რუსულ ენოვანი კონტინგენტი იბრძვის უკრაინის ფრონტზე, ხო? და შენ გამოდიხარ და ახლა შეურაცხყოფას აყენებ ყველა იმ სამხედრო მოსამსახურეს და ოფიცერთა შემადგენლობას, რომელი ოფიცერთა შემადგენლობასაც უწევს წინახაზე ყოფნა. და მართვაც თვითონ არის ძალიან რთული. როდესაც არ იციან ეს უკრაინული ენა და უკრაინული ენაზე მიდის სხვადასხვა განკარგულებები, სხვადასხვა მითითებები, ხო? ეს არ სითულეს წარმოადგენს და ამით ამ ხრივაც წარუმატებლობა არის, ხო? აი სწორედ იმ შეურაცხყოფების ხრიდან წარუმატებლობაა, რომელიც შეურაცხყოფას ხა ეს ჯარისკაცები და ოფიცრები ღებულობენ. ამავდროულად უკვე სერიოზული დაპირისპირება არის ზალუჟნისა და ზელენსკის შორის, ან პოლიტიკურ გუნდსა და სამხედრო ელიტას შორის, რადგან სამხედრო ელიტამ კარგად იცის და სამხედრო ელიტა ამიტომ იყო წინააღმდეგი და ზალუჟნი ამიტომ იყო წინააღმდეგი, რომ მას არ გააჩნდა ის რესურსი, რა რესურსი საფუძველზეც დაუშვათ ამერიკის შეერთებული შტატები და კოლექტიური დასავლეთი და ზელენსკი ითხოვდა შედეგების დადებას, ის ვერ დაიდებოდა ეს შედეგი ვერცერთ შემთხვევაში. და აბსოლუტურად როგორც არ უნდა გადაემოემზადებინათ ის ბრიგადები 40 კაციანი 40000 კაციანი შემადგენლობის ბრიგადები, რომელიც ბრიგადების შემდგომ გადაესვენეს საზარბაზე ხოსა წინასხაზე, ისინი ვერანაირ შედეგს ვერ დადებდნენ. და მეცაც გეტყვით კიდევ, ეხლა რა მოხდა? თვითონ ეხლა უკრაინის მხრიდან ბატალიონები და ესე იგი ასეულები ბარდებიან, ტყვეებად ბარდებიან, ძირითადად ეს რუსულენოვანი ესა ჯარისკაცები და ფაქტიურად ესენი არიან წინახაზს და ისინი აწარმოებს ღებულებს საბრძოლო მოქმედებებში ნაწილებს. ტყვეებისაგან შეიქმნა ბატალიონები უკვე რუსულ მხარეს. იმ ტყვეებისაგან, რომელი ტყვეებიც ჩაბარდნენ რუსულ მხარეს და ფაქტიურად დაიწყეს ამ ტყვეების გადამზადება. და ოფიციალურად უკვე შეიქმნა ბატალიონები, რომელი ბატალიონებსაც უკვე უმოკლეს ხარში გადაესვრიან უკრაინაში, უკრაინის ჯარისკაცების წინააღმდეგ. თვითონ უკრაინელებიდან შეიქმნა ბატალიონები, რუსულ ტყვეების ბატალიონები, ხო? რავგან და ეს ტყვეები დაბი რა მომენდა იძლევენ იმას ინტერვიუებს და განცხადებს, რომ თუ როგორ ის მათ ესე იგი გადაესვრიდნენ წინახაზე, აბსოლუტურად არანაირი ლოჯისტიკა, არანაირი აბსოლუტურად მართვა, არანაირი აბსოლუტურად რა მათთან მიმართებაში რომელიმე მეტაური იქ წინახაზე მის გვერდში არის ყოს და რაღაც მითითებები მიეცეს. მიტოვებულები ვიყავით და აბსოლუტურად ყველანი ვიყავითო საზარბაზე ხორცათო, ხო? და ას შესაბამისად, როდესაც შენ არ გაგაშია არავითარი აღჭურვილობა, რომელი აღჭურვილობის საფუძველზე შენ უნდა მოწინააღმდეგე მხარეს გაუწიო წინააღმდეგობა, რომელი აღჭურვილობის საფუძველზე შენ უნდა დადო შედეგები, ეს არ არსებობს უკრაინაში უკვე და უკრაინაში აღარ არის ის რესურსი, რა რესურსი საფუძველზეც ახლა და ეს ელოდება გარკვეული რაღაც ძალები რო თითქოს უკრაინა დადებს შედეგს, არანაირი შედეგი აღარ დაიდება მეგობრებო. ფაქტიურად ეს ომი უკვე წაგებული არის და ამონს უკვე მომკლეს ხანში ჩვენ ძალიან მალე ნახავთ და ზელენსკი ამას უკვე ხმამაღლა არ ამბობს, მაგრამ რაღაც მინიშნებებით ამბობს იმას, რომ უკვე რაღაცას ნაბიჯებია გადასაზღვრელი იმასთან დაკავშირებით, რომ ამას რაღაც მიმართულება და ეს დაღლილი ხალხი რაღაცნაირად უკვე ჩვენ მოვაქციოთ ისეთ ჭილში, რომელიც ჭილის საფუძველზეც ჩვენ ამონს ამ მომენტ გავამაგრებთ ჩვენ ტერიტორიებს. ეხლა მე მაქვს ინფორმაციები, რომ რუსეთის მხარე უკვე ემზადება სერიოზული შეტევებისათვის. და ნახეთ რა გააკეთა და სწორედ გააკეთა რუსულმა მხარემ გააკეთა, ეხლა ნებისმიერი საღად მოაზროვნენ სამხედრო ხელმძღვანელობა ასე მოიქცეოდა. რუსეთმა აირჩია თავდაცვის პოზიციებში დგომა, რის საფუძველზეც ამ დათა თავდაცვის პოზიციების დგომის საფუძველზეც დაასუსტა მეორე მხარე. მთელი რესურსი, მთელი სოციალური ძალა, მთელი საბრძოლო მასალა, რომელიც უკრაინის მხარეს გააჩნდა, მთლიანობაში მიიყვანა უკვე პიკზე, ხო? ამავდროულად ეს პირდაღებული ლეოპარდები, ხო? თითქოს და ლეოპარდების შეცვლიდან ფრონტის ხაზზე ამიც და ისინი მოუტანა რაღაც გარკვეული ტიპის წარმატებებს რომელიმე მიმართულებით, ხო? ფაქტიურად ვერცეთვა ლეოპარდმა, რომელიც ლეოპარდებს
მოქმედება საუბარ მოქმედებებში ვერ გაამართლა და მეტიც რუსულმა 60-იან წლებში გამოშვებულმა ფაგოტებმა გაანადგურეს და დაწვეს ეს ლეოპარდები. ამან ყველაფერმა აბსოლუტურად იმოქმედა უკრაინულ მხარეს და ჯარისკაცებმა რომელიც შეხედეს და ოფიცერების შემადგენლობა რომელიც შეხედეს რომ ისინი არიან განწირულები, ამიტომ შეიცვალა განწყობა თვითონ ოფიცერების ჯარისკაცების. ამიტომ არის რომ უკვე ეს მდგომარეობა არის უკრაინის ფრონტის ხაზზე და ამიტომ არის რომ უკრაინამ რომელიც მართლაც თავის დროზე აი გააყოფიეს უკრაინას ხაფანგში თავი, ის ძალიან ადვილად იქიდან ვეღარ გამოვა და აქ ძალიან ცუდი ესე იგი შედეგი დაიდება და უკრაინელები ვეღარ მიახცევენ იმ ბიზანს და იმ წარმატებებს, რა წარმატებებს მას წარმოედგინათ. ჩვენ მალე დაგიბრუნდებით, ეხლა რამდენიმე წუთით შევისვენებ ფიფას ოტელემაყურებლებო, არ გადართოთ დარჩი ტელეკომპანია სეზონზე. რუსულ უნივერსიტეტებში ყოველწლიურად ათასობით უცხოელი სტუდენტი აბარებს. შეუძლიათ მათ უფასოდ სწავლა. გამარჯობათ, მე გახლავთ ვახტანგ ბეგიაშვილი 27 წლის ქალაქი თბილისი. 2020 წელს ჩავაბარე ქალაქ მოსკოვში ქირურგის ორდინატორის პროგრამაზე. სადაც სწავლება სულიად დამიფინანსდა. აგრეთვე დამიჩნდა ყოველთვიური სტიპენდია. Я Мангапоян из Грузии, город Назвинда. Мне 18 лет. Я здесь мечтала стать врачом, и моя мечта сбылась. Я поступила в первый Московский государственный медицинский университет имени Сеченева на факультет стоматологии. Я здесь совершенно бесплатно обучаюсь, также получаю стипендию. Я Алиев Шамиль. Я из Грузии, из села Нахидури Больницкого района. Мне 25 лет. Я уже как 5 лет учусь в Российском университете Дружбы народов на бюджетной квотной основе. Мне здесь очень нравится. როგორც ხედავთ, რუსეთში მართლაც სწავლობენ უფასოდ. ყოველ წელს რუსეთში უფრო და უფრო მეტი სტუდენტი ჩამოდის, ხოლო რუსეთის მთავრობა ყოველწლიურად ზრდის მათთვის კვოტების რაოდენობას. 2023 წელს უცხოელ სტუდენტებს 30,000 უფასო ადგილი ერგოთ. მოდით გავერკვეთ, როგორ ვისწავლოთ უფასოდ. უნივერსიტეტში ჩასარიცხავთ დარეგისტრირდით საიტზე educationinrussia.com. თუ წელს ამთავრებთ სკოლას, დროა შეავსოთ ელექტრონული განაცხადი და განსახილველად გაგზავნოთ შვეიცარიის საელჩოში არსებულ რუსეთის ინტერესთა სექციაში. კონკრეტულად რუსეთის ინტერესების სექცია ღებულობს საბუთებს. გიწევთ კონსულტაციას, გეხმარებათ. ასევე ატარებს გასაუბრებებს გამოცდების გარეშე. საიტზე შეძლებთ აირჩიოთ სპეციალობა და რუსულ უნივერსიტეტებში საბუთები გაგზავნოთ ონლაინ. განაცხადის გაკეთება შეიძლება ერთდროულად 6 უნივერსიტეტში, სწავლის ნებისმიერ დონეზე. ბაკალავრიატი, მაგისტრატურა, ორდინატურა და ასპირანტურა. თქვენ ჩაირიცხეთ ერთ-ერთ უნივერსიტეტში. შესანიშნავია, გილოცავთ. შეგიძლიათ რუსეთში გასამგზავრებლად მოემზადოთ. თბილი ნივთები არ დაგრჩეთ. რუსეთში პროგრამებისა და სწავლის მიმართულებების ფართო არჩევანია.
ინფორმაციასთან გასაცნობად დრო დაგჭირდებათ. გაიგეთ მეტი იმ უნივერსიტეტების შესახებ, რომლებშიც გსურთ ჩაბარება. რუსულ სასწავლებლებში შესანიშნავი თანამედროვე ინფრასტრუქტურაა, ბიბლიოთეკებიდან კამპუსებამდე. მოინდომეთ და ისწავლეთ მონდომებით. წარმატებებს გისურვებთ. სურთ ისწავლოთ რუსეთში. როგორ გააკეთოთ ეს? შედით საიტზე educationinrusha.com და შეავსეთ განაცხადი. პირველ რიგში საიტზე გაიარეთ რეგისტრაცია ელექტრონული ფოსტის საშუალებით. შედით თქვენს ანგარიშში. შემდეგ თქვენ ავტომატურად მოხვდებით ანკეტების გვერდზე. ერთი დაჭერა და განაცხადის ახალი ფორმა გაიხსნება. შეავსეთ ანკეტის ყველა ველი, ვარსკვლავიანი ველები შეავსეთ აუცილებლად. არ დაგავიწყდეთ ანკეტის შენახვა. აუცილებლად შეამოწმეთ წერია თუ არა ყველაფერი სწორად. შეცდომების შემთხვევაში შესაძლებელია ანკეტის რედაქტირება. განაგრძობთ და ავსებთ განაცხადს უმაღლეს სასწავლო დაწესებულებაში ჩასაბარებლად. თქვენთვის სასურველი შესწავლის ფორმით საჭირო სპეციალობაზე. აირჩიეთ სასწავლებლები და განალაგეთ პრიორიტეტულობის მიხედვით. გვიამბეთ თქვენს მიღწევებზე, ენების ცოდნა გამარჯვებები კონკურსებსა და ოლიმპიადებზე. აუცილებლად მიუთითეთ რამდენად კარგად ფლობთ რუსულს. დამადასტურებელი ფაილები და პორტფოლიოს ლინკი ატვირთეთ. შეინახეთ განაცხადი და გადაამოწმეთ კიდევ ერთხელ. შემდეგ, დროა განაცხადს დაურთოთ საბუთები. თქვენს მოწყობილობაში აირჩიეთ საბუთი და ატვირთეთ. დაადასტურეთ, რომ თანახმახართ პირადი მონაცემების გაზიარებაზე. ატვირთეთ ხელმოწერილი თანხმობა პირადი მონაცემების დასამუშავებლად. განაცხადის შევსების ბოლო ეტაპი მისი ამობეჭდვაა. ამობეჭდეთ განაცხადი. მოაწერეთ ხელი და ატვირთეთ დასკანირებული დოკუმენტი. და ბოლოს, გამოაგზავნეთ განაცხადი. განაცხადის სტატუსი შეგიძლიათ აკონტროლოთ საიტზე. წარმატებები. გელოდებით რუსეთში. ეხლა იცით რა არის? აი, ჩვენ რო ხშირად ეს ბახმუტელი, TikTokელები და ეს იქ ყოფი უკრაინაში ყოფი ქართველობა რო გვეუნება ეს ვიდეოებს ხო აი ჩვენ ნახეთ რა უქენით რუსებს რა უქენ ეხლა ხედავთ რომ ამდენი ხალხი გაწყდა დაიღუპა არანაირი შედეგი არ აქვს ამ ყველაფერს ესე იგი ამდენი ადამიანი დევნილად იქცა ამდენი ადამიანი დასახიჩდა ამდენი სოფელი ამდენი ქალაქი დაიკარგა და ჩვენც გვეუბნებიან თქვენც იგივე 90-95000 სამხედრო მოსამსახური არის ამ კონტ შეტ მარტო მხოლოდ და მხოლოდ კონტ შეტევითი ოპერაციის მიმნიარობის დროს უკრაინული მხარეს. ეხლა რამდენი უგზოუკლოდ არის დაკარგული და რამდენი ესე იგი ჯარისკაცის კვალი გამქრალი არის. არის ასეთი კიდევ ინფორმაციები და დადასტურდეს ინფორმაციები უკრაინული მხარე სპეციალურად არ გამოყავთ წინა ხაზიდან ის დაღუპული ჯარისკაცები და ისინი გადაყავთ როგორც უგზოუკლოდ გაუჩინარებული, რადგან ის არ დააჭერს შემდგომ სახელმწიფო ბიუჯეტს და არ მოხდეს ოჯახებზე კომპენსაციების გადახდა და პენსიების დანიშვნა. ამ მეთოდს კი მიმართეს. არადა თვითონ უკრაინის პოლიტიკურ ელიტაში არის სერიოზული კორუფცია. ახლა მე მიკვირს ამ ევროკავშირის წარმომადგენლებს, ოდესაც ამბობენ, რომ უკრაინა ებრძვისო კორუფციას და კორუფციის ხრივო მანო ძალიან სერიოზული შედეგი დადო. როგორ ებრძვის კორუფციას უკრაინა, ოდესაც თელი ეს დახმარება, რომელიც დახმარებას წამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან და კოლექტიური დასავლეთიდან და ევროპიდან და კლიანობაში
ის იყიდება სხვადასხვა ქვეყნებში და მათ შორის სირიაში, მექსიკაში, პალესტინაში, ხო, როგორ არის ამ კორუფციას? როგორ მოხდა რომ არახამია გახდა ომის დროს მილიონერი და მილიარდელი? როგორ მოხდა რომ ზელენსკი გახდა ომის მიმდინარეობის დროს მილიონერი და მილიარდელი და სხვა დანარჩენი მინისტრები როგორ მოხდნენ, ხო? მოხდნენ სწორედ ამ კორუფციული გზებით და ესე იგი უკრაინა არის გამოსვლებისაზე? აი ეს არის ყველაფერი ის შედეგი, რომელიც შედეგის დღეს დადო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ევროპა უკრაინასა მიმართებაში. უკრაინა გაწირეს, უკრაინა გაანადგურეს, აღარ არსებობს უკვე არანაირი რესურსი უკვე უკრაინაში აღარ არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ როგორმე ამ ქვეყანამ რაღაც გარკვეული უმოკლეს მანძილზე რაღაც პერსპექტივას მიაღწიოს. აი ახლა ხათაშურის მე მინდა რომ დღევანდელი გადაცემა ცოტა სხვაგვარად წარმართეთ, იმიტომ რომ ჩვენ უკრაინაზე ვლაპარაკობთ და მინდა რომ ძალიან კარგი ფილმი გააკეთა გულბაც ხილავზე ევრაზიის ინსტიტუტმა, რომელიც სრულად ეხება ამ უკრაინის თემას, უკრაინა რუსეთის დაპირისპირებას. მე მინდა შემოგთავაზოთ ახლა ეს ფილმი და თქვენ თვითონ ნახოთ რა ხდება უკრაინის და რუსეთის დაპირისპირებისას და ჩვენ ამით დაგემშვიდობებით ერთად ნახოთ ეს ფილმი, გავანალიზოთ, შემდეგ კი გვექნება ამაზე დაწრულებით ვისაუბრებთ უკვე შემდგომ გადაცემებში. მადლობთ ბატონო ტრისტან და დაგიტოვებთ ამ ფილმს სანახავად. ჩვენ კი შევხვდებით უკვე ტრადიციულად ერთმანეთს მომოკვირას. კარგად იყავით. Я снимаю. А какие команды? ეს თანამედროვე უკრაინაა, გეოგრაფიულად ევროპის ნაწილი. დასავლეთი, რომელმაც თავისი თავი ცივილიზებულ სამყაროდ გამოაცხადა, პოსტსაბჭოთა სახელმწიფო უკრაინას მსხვერპლად მიიჩნევს, რომელსაც მეზობელი რუსეთი თავს დაესხა. თუ კი ვინმე იტყვის, რომ კიევში გაბატონებულია არადემოკრატიული და დასავლეთის მიერ მართული რეჟიმი, რომლის ამოცანაა რუსეთის საწინააღმდეგო პოლიტიკის გატარება, იგი თურმე რუსულ ნარატივებს იზიარებს. მასმედია არ დაინდობს არავის, ვინც ითქვის, რომ კიევის რეჟიმი ფაშისტურია. მეტიც, ამას შეიძლება იურიდიული სადამსჯელო ნაბიჯებიც მოხვდეს. მე პოლიტოლოგი გულბაათ რცხილაძე ვარ, უკრაინის რეჟიმის მიერ სანქცირებული ქართველი, რომელიც დარწმუნებულია, რომ ეს რეჟიმი ანტიდემოკრატიული და ფაშისტური ხასიათისაა და სიცრუის პროპაგანდას ეწევა. იმის გამო, რომ საქართველოში ვამხილე ქალაქ ბუჩაში მომხდარი მოვლენების სიყალბე, რეჟიმმა თავის და უნებურად საპატიო ადგილზე გამამწესა. სანქცირებულთა სიაში სტივენ სიგალთან, თაკერ კარლსონთან და ჯან ანდრია გაიანისთან ერთად. ის, რომ ბუჩაში რუსეთის არმიის მიერ არ განხორციელებულ ადგილობრივი მოსახლეობის ხოცვა ჟლეტვა ჩემთვის ცალსახაა. თუმცა მთავარი ობიექტური ფაქტებია. და რა ფაქტები ვიხილეთ? ვიხილეთ ქუჩებზე აკურატულად დალაგებული გვამები, სავალი გზის კიდეებზე ჩამწკერვებული, რაც უფრო ინსცენირების შთაბეჭდილებას ახდენს, ვიდრე რუსების მიერ უკან დახევისას მშვიდობიანი ადამიანების დახოცვაში გვარწმუნებს. ჩვენ ასევე ვნახეთ კადრები, როდესაც რუსების მიერ ვითომ დახოცილი გვამები ყალბი აღმოჩნდა. კადრზე ხედავთ, რომ ერთ-ერთი გვამი თავს წამოყოფს და სიგარეტს აბოლებს. შესაბამისად, ადგილი აქვს ინსცენირებას რუსების დისკრედიტაციის მიზნით. თუ კი კიევის რეჟიმმა ერთხელ უკვე დადგა ასეთი სცენა, რატომ უნდა ვირწმუნოთ, რომ ბუჩაშიც იგივე არ გააკეთა?
ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს თავისი შეფასება. Მაგრამ ვითომ დემოკრატიული დასავლეთი და მის მიერ დაფინანსებული მასმედია და პოლიტიკური კლასი ამას გვიკრძალავს. Გვიკრძალავენ არამხოლოდ სუბიექტური შეფასების გამოხატვის უფლებას, არამედ უდავო ფაქტების კონსტატაციას. Ამ სატელევიზიო ფილმში სწორედ ასეთ უდავო ფაქტებს მოვიხმობთ და მათზე დაყრდნობით ვამტკიცებთ, რომ საომარი ვითარება, რომელიც ზელენსკიმ და მისმა რეჟიმმა გამოაცხადა, საუკეთესო ნიადაგს წარმოადგენს მართლმადიდებელი ეკლესიის დასაშლელად, დემოკრატიული უფლებებისა და თავისუფლებების შესაზღუდად, ოპოზიციის ასაკრძალად, ქვეყნის უკონტროლოდ საძარცვად და ხალხის დასაშინებლად. Украинის სუვერენიტეტის და სამართლებრივი სახელმწიფოებრიობის ნარჩენების განადგურების დასასრულებლად. დასკვნები კი თქვენთვის, ქართველი მაყურებლებისთვის მოგვინდია. დასავლეთის მიერ პროვოცირებული და მხარდაჭერილი მაიდნის შემდეგ, როდესაც პრეზიდენტი იანუკოვიჩი ყოველგვარი კანონისა და დათქმული სიტყვის საწინააღმდეგოდ დამხობილ იქნა, ხელისუფლების სათავეში დროებითი ფიგურები მოვიდნენ, რომლებიც პირდაპირ იყვნენ დაკავშირებულნი შეერთებულ შტატებთან. პარლამენტის თავმჯდომარე ალექსანდრ ტურჩინოვი გახდა, პრემიერ-მინისტრად კი არსენი იაცენიუკი დაინიშნა. აღსანიშნავია, რომ ტურჩინოვი კონფესიურად ბაპტისტებს მიეკუთვნება, ამერიკაში გავრცელებულ პროტესტანტულ სექტას, ხოლო იაცენიუკი ტოტალიტარული ამერიკული სექტის საიენტოლოგების წევრია. Ушишроების სფერო ამერიკული ცენტრალური სადაზვერო სააგენტოს ნდობით აღჭურვილმა პირმა, ფაშისტური მემარჯვენე სექტორის მფარველმა ვალენტინ ნალივაიჩენკომ ჩაიბარა, რომელმაც პოლიტიკურ ოპონენტებს რელიგიური ნიშნით დაადო დამღა და მართლმადიდებლურ ფუნდამენტალიზმს დაუწყო ბრძოლა, რომელსაც საშიში იდეოლოგია უწოდა. Ეს სექტანტები, რომ მართლმადიდებლობას დაუწყებდნენ ბრძოლას უკრაინაში, გასაკვირი სულაც არ არის. დასავლეთის მიზანია უკრაინა არამხოლოდ პოლიტიკურად და ეკონომიკურად მოწყვიტოს ისტორიულ ფესვებს, არამედ პირველ ყოვლისა სარწმუნოებრივად და იდეოლოგიურად. Სწორედ ეს არის მაიდანელების და მათი დამკვეთების მთავარი ამოცანა. დაშალონ მართლმადიდებელი ეკლესია, მართლმადიდებელი ერების ერთობა. Майданის შეიარაღებულმა აქტივისტებმა არაერთხელ სცადეს უკრაინისა და სრულიად რუსეთის უდიდესი მნიშვნელობის ისტორიულ მონასტერს, კიევ-პეჩორა ლავრას, ძალით დაუფლებოდნენ და უხეშ პროვოკაციებს აწყობდნენ. წლის ოქტომბერში რუსული მართლმადიდებელი ეკლესიის RPC ყრილობაზე დადგინდა უკრაინის ჯერ კიდევ საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის ტერიტორიაზე უკრაინული მართლმადიდებელი ეკლესიის UPC დაარსება, რომელიც ფართო ავტონომიით ისარგებლებდა, მაგრამ მოსკოვის საპატრიარქოს დაექვემდებარებოდა. დიახ, უკრაინის ავტონომიური ეკლესია რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის წიაღში იშვა და მისი გამოყოფა მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებიდან კანონიკურად შეუძლებელია, თუ კი ამაზე არ იქნა თავად მოსკოვის საპატრიარქოს ნებართვა. Მაგრამ უკვე 1990-იანი წლების დასაწყისში სქიზმატიკოსებმა შექმნეს არაკანონიკური ფსევდო ეკლესია, ეგრეთ წოდებული მართლმადიდებელი ეკლესია უკრაინისა, PCU. Абревиатура. Თვითმარქვია კიევის პატრიარქ ფილარეტის დენისენკოს მეთაურობით. ფილარეტის სქიზმატიკოსებს არ ყავდათ ხალხში დიდი რაოდენობის მხარდამჭერები. Უბრალო მართლმადიდებელ მორწმუნეთა უდიდესი ნაწილი მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფი კანონიკური ეკლესიის წევრი დარჩა, რომელსაც უკრაინული ეკლესიის წინამძღოლის რანგში ნეტარის ტიტულით ეპისკოპოსი ვლადიმირ საბოდანი ედგა სათავეში, რომელიც 2014 წლის 5 ივლისს გარდაიცვალა. შესაბამისად,
მართლმადიდებლური ტაძრების უდიდესი ნაწილი კიევ-პეჩორის ლავრის ჩათვლით კანონიკური ეკლესიის უპცეს მართველობაში დარჩა, რომლის კანონიკური მეთაური მიტროპოლიტი ონუფრი გახლავთ. უკრაინული ნაციონალიზმი ვერაფერს გახდა მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ, მიუხედავად დასავლეთის, კონსტანტინოპოლის ფარისეველი პატრიარქ ბართოლომეოსისა და უკრაინული პოლიტიკური ისტებლიშმენტის მხარდაჭერისა. ხალხის ნება იყო კანონიკური ეკლესიის შენარჩუნება. ხალხის ნების დათრგუნვა 2014 წლიდან დაიწყო. მას შემდეგ, რაც ქვეყანაში მაიდანმა გაიმარჯვა და ტოტალური პოლიტიკური დევნა გაჩაღდა. ასე მაგალითად, უპეცეს მონაცემებით, ანუ კანონიკური ეკლესიის მონაცემებით, 2014-2016 წლებში კიევის უკანონო საპატრიარქომ სახელმწიფოს და პარამილიტარისტული ნაციონალისტური დაჯგუფებების მხარდაჭერით კანონიკურ ეკლესიას წაართვა 40 ტაძარი. 2017 წელს რადიკალებმა კანონიკური ეკლესიის 19 ტაძარზე განახორციელეს თავდასხმები, 2018 წელს 10-ზე. იმავე 2018 წელს გადაკეთდა 1991 წლის კანონი სინდისის თავისუფლებისა და რელიგიური ორგანიზაციების შესახებ. ინ დაგვარად, რომ ხელისუფლება საშუალება მიეცა უშუალოდ ჩაერიოს უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის საქმეებში. მაგრამ უკრაინაში ჯერ კიდევ შემორჩენილი იყო სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის ნიშნები. სასამართლო მაშინ საშუალება არ მისცა პრეზიდენტ პოროშენკოს, მაშინ პოროშენკო გახლდათ პრეზიდენტი, მართლმადიდებელი ეკლესიისთვის გადამწყვეტი დარტყმა მიიყენებინა. სრულფასოვანი შეტევა სამაგიეროდ ეკლესიაზე კიევის რეჟიმმა უკვე ზელენსკის პრეზიდენტობის პირობებში მის მიერ პროვოცირებული საომარი მოქმედებების დროს 2022 წლის თებერვლიდან განახორციელა. საომარ ვითარებაში გაიოლდა ეკლესიაზე იერიშის მიტანა და ხალხის აზროვნების გამრუდება, ადამიანების დაშინება, მრევლის გათითოკაცება, ყველაფერი რუსეთს დაბრალდა. ეკლესია კი, ვინაიდან იგი მოსკოვის პატრიარქს ექვემდებარება, რუსეთის აგენტურად შეირაცხა. Нас гонят в одно место, мы должны идти в другое место. То же самое, но только не в раскол, не в секты. Я уже, вы знаете, у меня очень много сектантов, ну и общался с многим. Да вы, говорит, Московская церковь. Ох, какое удивление. А я и не знал. Прожил 62 года, что есть московский Бог. Вот удивительно. Но люди, которые не знают то, что они говорят, то лучше помолчите, чтобы зайти за умного. Рад ძალიან მნიშვნელოვანია, ბოლომდე მოიშალა სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა. ეკლესიის იერარქებსა და კეთილსინდისიერ მღვდელ მონაზვნებზე ფაქტობრივად განხორციელდა დევნა. მათ სრულად ჩამოერთვათ თავიანთი უფლებები. ისინი რეჟიმის მხრიდან წნეხის წინაშე დაუცველნი აღმოჩნდნენ. ზელენსკის რეჟიმის მიერ უკრაინულ კანონიკურ ეკლესიაზე უდიდესი ზეწოლის შედეგად 2022 წლის 27 მაისს კიევში გაიმართა უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის უპეცე, ანუ უკვე მიაქციეთ ყურადღება კანონიკური ეკლესიის ყრილობა ზელენსკის რეჟიმის ზეწოლის ქვეშ, რომელზეც ეკლესიის წესდებაში ცვლილებების შეტანა დადგინდა. ცვლილებების მიხედვით ეკლესიის სრული თვითმყოფადობა და დამოუკიდებლობა გამოცხადდა. თუმცა ასეთი ცვლილებების შეტანის უფლება საეკლესიო კანონიკის მიხედვით მხოლოდ უკრაინის ეპისკოპოსებს არ ჰქონდათ, არამედ ეს საკითხი სრულიად რუსეთის საეკლესიო კრებას უნდა გადაეწყვიტა. შესაბამისად, მოსკოვის საპატრიარქომ აღნიშნული ცვლილებები სამართლიანად გამოაცხადა კანონგარეშით. და რა ძალიან მნიშვნელოვანია, ქართველო მაყურებლებო, სწორედ ამიტომ არ დაუჭირა მხარი ქართულმა მართლმადიდებელმა ეკლესიამ უკრაინაში განხორციელებულ საეკლესიო ცვლილებებს. ეს ცვლილებები თავიდან ბოლომდე უკანონოა. 2022 წლის დეკემბერში პრეზიდენტმა ზელენსკიმ გამოაცხადა, რომ ეროვნული უშიშროებისა და თავდაცვის საბჭომ მიიღო უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ მთელი რიგი გადაწყვეტილებებისა. ზელენსკიმ პარლამენტის დახმარებით საკანონმდებლო დონეზე აუნთო მწვანე შუქი ეკლესიაში რუსეთის აგენტების ძიების პროცესს,
холо тавад канонекури еклесия УПЦ Русетис гавленис центрептан апелиребул религиур организацият гамоацхада. Ეგრეთწოდებულ ეთნოპოლიტიკისა და სინდისის თავისუფლების სახელმწიფო სამსახურს დაევალა რელიგიური ექსპერტიზის ჩატარება უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის მოსკოვის საპატრიარქოსთან საეკლესიო კანონიკური კავშირის არსებობის თაობაზე. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ძალოვან სტრუქტურებს მიეცათ მითითება გააქტიურონ ღონისძიებები უკრაინის რელიგიურ გარემოში რუსული სპეცსამსახურების ძირგამომთხრელი საქმიანობის გამოსავლენად და აღსაკვეთად, ციტატა. ასევე გადაწყდა, შეზღუდულიყო ეკლესიის უფლებები ქონებრივ საკითხებში, პირველ ყოვლისა კიევ-პეჩორის ლავრის ტერიტორიაზე. მართლაც, კანონიკურ ეკლესიას მალევე წაართვეს კიევ-პეჩორის ლავრის ძირითადი ნაწილი, მათ შორის სვიატო-უსპენსკის ტაძარი და ეკლესიის სატრაპეზო, რომლებიც პირდაპირ უკანონო კიევის საპატრიარქოს კონსტანტინოპოლელი ბართოლომეოსის მიერ აღიარებული პეცეუ გადაეცა. რეჟიმმა თავისი ანტიქრისტიანული სახე მაშინვე გამოავლინა. სატრაპეზოში ჩატარდა ეგრეთ წოდებული პატრიოტული კონცერტი, რომელიც აშკარად მილიტარისტულ ხასიათს ატარებდა. ამას ჩვენ კადრებში გაჩვენებთ მალე. ძალიან საინტერესო და შემაძრწუნებელი კადრებია პირდაპირ ვიტყვი. ნებისმიერმა მართლმადიდებელმა იცის, რომ ტაძრის ტერიტორია, მათ შორის სატრაპეზო, სადაც აღსარებები ტარდებოდა და ლოცვები აღევლინებოდა, ხმაურიანი კონცერტებისა და პერფორმანსების ადგილი არ არის. ზელენსკის რეჟიმმა ეს საეკლესიო ტრადიცია სრულიად შეგნებულად, მართლმადიდებელთა დასამცირებლად და დასაჩაგრად დაარღვია. სატრაპეზოს ვინჩივით, შეხედეთ აი ამ კადრებს, რა ხდება თავად ტაძრებში. 22 января нам показали, какая судьба ждет лаврские святыни. В этот день в трапезном храме прошел концерт группы «Хория Казацкая», где пели про убийство москаля, уничтожение Москвы и благословение всего этого Христом. И тут речь не о том, что такие песни не должны быть в Украине. Во время вторжения врага подобные эмоции можно понять. Но допустимо ли исполнять это в храмах? Можно ли вместо молитвы Богу петь про убийство? Пускай даже врага. И пример с трапезным, конечно, шокирующий, но далеко не единственный. Патриотические чувства настолько захлестывают некоторых украинцев, что неявно перевешивают их веру. Например, зачем исполнять в храме червону колыну, как это делают в ПЦУ? А вот фрагмент спектакля с чертом в духовном центре униатов в Зырванице. Музыканты и актеры дают представление прямо на солее перед иконостасом. Причем главный герой здесь – нечистая сила. Понятно, что это вариант народного вертепа. Но как можно это делать на месте, которое христиане должны почитать святым? Трусковец. Здесь греко-католики пошли еще дальше. В Покровском храме на Селье сделали настоящий спектакль с Путиным в главной роли. Причем храм здесь превратили в полноценную сценическую площадку. Над иконостасом разместили конструкции с профессиональными осветительными приборами, световыми и лазерными пушками. С их помощью в храме устроили настоящее шоу. Да, Путин для украинцев – враг. Они сжигают на митингах его портреты и чучело. Но ведь храм – это не митинг и не дискотека. Как можно устраивать политические представления перед иконами и престолом, да еще и под лазерное шоу с электронной музыкой? Неужели это может быть для христианина нормальным? Клубов, концертных залов, театров для этого недостаточно. И это реальная проблема, которая гораздо глубже, чем кажется. Национальная идея у многих сегодня становится на место Христа и заменяет собой Христа. Она буквально вытесняет его из храмов. Просто посмотрите на то, что происходило в январе в Петропавловском храме униатов во Львове. Мы видим откровенно языческое действо. Да, это не аутентичный древний обряд, а постановочная сценография. Но это мало что меняет. В
центре круга мы видим людей, выполняющих роль жрецов. У них светильники, символизирующие жертвенный огонь. Вокруг них помощники, воздевающие руки в молитве к богам. И поют они якобы колядку. Но по факту древнюю обрядовую языческую песню об основании мира. И все это, напомним, в христианском храме. Согласие руководства УГКЦ. И это не так безобидно, как может показаться. В сети уже миллионы просмотров этого действа и десятки тысяч восторженных комментариев, где люди пишут, что украинские корни в язычестве. Вот наша родная вера, а не еврейские сказочки. Слава богам и роду нашему украинскому. Мы с рода были язычниками. Хватит уже чужих церквей, надо верить в свое, сокровенное. Бермонас в небе. Ромлебит ставианти лоцвит, хелсушилиднен режим с цминда лаврис да патронебаши, дзалит гамокарес гарет, холо лаврис цинанцгуари митрополити Павле Лебеди да апатимирес. Упрецеденто шемтхова, родесац канонникури екклесиис амрангис могуаце, цихеши часуэс, танац имис гамо, ром иги канонникур патриаркс, Московиса да срулиад Русетиса, Кирилес, морчилебас уцхадебс. Амазе мети Девна мართლმადიდებელი ეკლესიისა წარმოუდგენელია. Სტევნია სხვა მონასტრების წინამძღვრებსაც, რწმენისა და ეკლესიის ერთგულებისთვის. Აი რას ამბობს მიტროპოლიტი ლონგინოზი ბაჩენსკი მონასტრიდან. Я не знаю, почему я спросил всех сегодня и прокурора, и следователя. Скажите, пожалуйста, в чём вы меня обвиняете? Ну, покажите мне, где я виноват. Что я сделал? Я хочу служить своей церкви, своему Богу. Меня никто не должен сейчас учить, в какой церкви должен ходить. Мои предки ходили в этой церкви. Они спасались в этой церкви. Я крещенный в этой церкви. И прошу Бога, чтобы я умер в этой вере и в чистоте православной веры, и нашей канонической церкви, украинской православной церкви, на чале с блаженнейшим митрополитом Онуфрием. И всех призываю оставаться верны Господу Богу, что бы ни сделали с нами, что бы ни было, какие бы гонения были, пусть закрывают в тюрьмах, что хотят, пусть делают. Это позор, и вы просто позорите нашу батьковщину, нашу Украину. Нигде на сегодняшний день, никакой державы нету такое гонение против верующих, против Церкви Божией, против своего народа. Ахла кинахет, раз чадис украинули араканоникури, скизматури псевдоэклесия. Мечеми комментаребис гареше, ктавазовт дасавлет украинели кацис комментарс. Я родом из Западной Украины, из-подо Львова, город Пустомыты. Я прекрасно помню этот городок, этот маленький, милый городок, очень красивый, с очень хорошими, добродушными людьми. Эти люди мне все казались боголюбцами. Потому что на Рождество эти люди всегда радостно, весело встречали этот светлый праздник. Я помню, как вечером все шли в храм, и храм был забит людьми. Потом после храма начинался вертеп, начинались рождественские колядки. Это все было красиво, театрально, это все было радостно, светло. Люди вечерили в домах, заводили животных в дом, постилали солому на пол, ели кутю и 12 постных блюд. Потом на утро шли на литургию, а после литургии шли в гости друг к другу, поздравляли с праздником, с Рождеством. Я прекрасно это помню время. И вот наступил 2023 год. Год ужаса, год страха, год боли, год полного оскудения веры. 7 января так называемая ПЦУ отобрала Киево-Печерскую лавру, верхнюю ее часть. Успенский собор, трапезный храм. Нельзя в храмах петь и желать кому-то смерти. Нужно исполнять волю Божию, нужно исполнять Святое Евангелие. Нужно страх Божий иметь перед тем, чтобы оскорбить Творца. Потому что если бы эти люди, носящие священнические одежды, называющие себя епископами, читали Евангелие, если бы они его знали, то они знали бы, что Христос на кресте молился о своих убийцах. Он так и молился: «Отче, прости им, ибо не ведают, что творят». Он молился за своих убивающих. Он молился за тех, кто его пытал, мучил, избивал, хулил, издевался над ним. Да что же это за вера такая случилась с людьми? Где делись те добрые старые рождественские колядки?
Где делись те добрые молитвенные службы? Где делась та любовь между людьми? Где это все делось? В нашей святой Успенской Киево-Печерской лавре, где почивает огромное количество святых мощей, звучат слова о смерти, о убийстве, звучат кощунические проповеди. Сейчас так называемая ПЦУ, Православная Церковь Украины, так называемая, проводит ревизию святых Киево-Печерской лавры для того, чтобы убрать из списка святых тех святых, которые относятся к России. Это и Ефросинья Полоцкая, это и Илья Муромец, это и многие-многие-многие, чьи мощи лежат в Киево-Печерской лавре, и они являются преподобными, святыми, чудотворцами, целителями. То, что происходит, не иначе, как антихристово время. То, что происходит, не иначе, как предтеча пришествия того самого лже-Иисуса, который, держа в руках Евангелие, выкинет все, что касается слова любви, всепрощения, добротолюбия. И там останется только внешнее требоисполнение. Люди, кто имеет разум, одумайтесь. Кто имеет веру, возогревайте ее в себе. И помните, Иисус Христос есть любовь. Церковь наша, святая, Христова церковь, это организм Христа, это тело Христово, которое дышит любовью всеобъемлющей не только к друзьям, но и к врагам. Ибо зло можно победить только добром, только любовью. Украинцы фашисты биром классикури фашисты бездарат Муссолини сада Хитлери сулискотебит антихристиане бидат армарте биарян гагуруба саричус. Касауцарим холодисарис ром эс квалапери 21 саукунеши хтеба. Родесац русетис жарема калаки Мариуполи айгес да украинел фашистта Азовис полкис штаби дайкавес матик дахтат боевикебис гагмертебис объекти. Цвели славури керпи перуни. Эсхис кандакеба, рамденіме цлісін дадгес фашистебма, да масрули серйозулобіта, да диди мотивацийт, буквалурад етапанебоднен. Киде упро цхади гахта квелапери, Родесац русетис армияс ткет чабарда асобит азовели. Мати визуалури датвалиребисас да гачхрекисас, цармарти фашистебис идеология матма свирингебма гадмосца. Акве унда агенишнос ром неоцармартули псевдоидеология ту псевдорелигия, ромелиц славебзи арис моргебули, джер кидев 1930-იან წლებში შეიქმნა უკრაინელი асети гахлдат Владимир Шаяни, мис мир, да полонели Ян Стахнюк из мир. Мозгребас радно верие, анум шоблиурирц мена уцодес. Тунца мозгребам диди гавцелебам, бунебривия, халхши верпова. Ахла иги рогор чанс украинели пашистебис даматебити мотивацииствуис гаазлиерис. Пунебриви асети халхи, араперс дагидевт да амвитаребаши адамианис уфлебебзе саубари Зеленскис режимиса да миси мпарвели дасавлетис мхридан мхолод твалтмакцоба. Бавшта уфлебебзе, хазгасмит агнишнав, бавшта уфлебебзе, парисеулурат мзрунвели дасавлети, арад дагидевт пактс, ром украинели бавшобис агзрдаши Зеленскис режима фашистури идеология данерга. Шехеде там бавшобис гадабрецил сахеебс. Матхом психика укуе адреул асакши даумахинджес. Кацтмоцулеоба сисхлис цхурвили чаунергес. Матган асети кацичамиеби унда дадгнен, рогорц ам меоре фотозе хедавт. Эгрет цодебули мебрзолеби Украинис шеиерагебули залебиса, ромлебиц моклули моцинаагмдегис тавс харшавен да миси мочелили хелит позиребен. Ан сулац милитаризебул ЛГБТ-ში ამოყოფენ თავს და ასეთ აღლუმს ან გამოფენას მოაწყობენ. Ახლა კი ამ მომხიბლავ პატარა გოგონასაც მოუსმინეთ, რომელმაც იცის, რომ სნაიპერი უნდა გამოვიდეს და რუსეთს უნდა ესროლოს. Я вырос, я хочу стать снайпером и расстрелять Россию. Практика адастурებს, რომ უკრაინაში ბავშვის და ზოგადად ადამიანის უფლებები ფეხქვეშ ითელება. Тавис გასამართლებლად რეჟიმი და მისი დასავლელი პარტნიორები ისევ და ისევ საუმარ მოქმედებებს იმიზეზებენ.
Режим из мсахурны ичерен бизнесменев, сахэлцифо структуребис, мушакебс, хвэлас. Визе однау эчо смайнц митанен, ром арарис режим из мимарт лоялурат ганцхобили. Роцам схуэрблс мизанши амоигэбен, пашистеби адамияни сасакса да джамтэлобис дгомаруобасац арат агдебен. Асе да атковес, ориятас отцдаурицлис мартши, цнобили украинелим церали, историкоси. Мартмадидебели публицисти да телецамкуани, самоцда тертмедицлис Ян Таксиури. Зеленскис пехебзе чамокидебулма сасамартло мохуц мцералс, ромелсат джамтэлобис дгомаруоба шерхеули акс, Тормети цлит патимруба да конебис нахеврис конфискация миусача. Шехедет ам кадребс, ткуэн сцинашия укуэ гатависуплебули сахэмцифо могалате, ромлис асевткуад галати, Киевис режимис кмедебебис критикаши гамоихатеба. Режимим дзевлад иқуанс да шандажистуис иқенебс уданашаулу адамианебс, ромелтац русебис ткуэубаши чаварнил пашистебзе цулис. Асе мухта хвела гансакутребит цнобили патемрис шемтхуеваши. Асе гацуалес Виктор Медведчуки, асе гацуалес Ян Таксиури да русечи гаушес. Тюрьма, вот, значит, Лукьяновская тюрьма киевская, старая, известная киевская ЛП. Сама по себе тюрьма – это испытание серьезное. Я его на слоне лет, скажем, испытал. Это очень серьезно. Болезнь гораздо легче, чем тюрьма. Я говорю, как человек с большим стажем боления, скажем так, болезнь легче намного. Болезнь, ты болеешь среди родных, там, тебя любят там, и так далее, ты дома. Вот. А тюрьма – это там, совсем другое. Вот. Ты один, вот, и не можешь никуда двинуться. Вот. Так что это сложно. Поэтому давление в таком плане существовало всегда. Это тюремное давление. Вот. Особенно ко мне пришлось, там, скажем, некоторое время сидеть в криминальной камере. Хотя ко мне хорошо относились, да, команды там прессовать меня не было, но сама по себе атмосфера криминальной камеры, это другие, это понятие, это другое, это антиевангелие, понятие это антиевангелие. Ну, давит на человека, конечно, давит. Леонид Ильич, ну не могу не спросить, как вы оцениваете нынешнюю политику Киева по отношению к церкви, к Русской Православной Церкви? Те события, может быть, вы знаете, которые происходили в Киеве, Печерской лавре? Ну, естественно, знаю. Дело в том, что я... В общем-то, я оказался за решеткой именно из-за того, что делал программу. Мои тексты были только поводом. Тексты – это повод. В действительности я был заказан именно, ну, это у меня есть информация, я был заказан именно теми, кто силами, которые связаны с ПЦУ, вот, они заказали меня. Значит, у меня много чего есть, что сказать по этому поводу. Я 5 лет вел передачу «Право на веру», вот, из-за этого меня арестовали. Я скажу такое. Это самый аккордный, самый тяжелый шаг, который был сделан властью, на который не решался ни Порошенко, ни Ющенко, который тоже не был другом нашей церкви. Никто не решался. И вот этот шаг сделан. Я считаю, это шаг катастрофический. Опять же, потому что воспринимают церковь, в отличие от них, они-то воспринимают церковь как? Это просто враждебная структура. Вроде обкома партии или там какой-то вообще совмина кого-то, кабмина, я не знаю. Они не понимают, что такое церковь. Что, идя против Христовой Церкви, они идут против Вседержителя, Творца. Они идут против Бога. Но а какова судьба тех, кто идет против Бога? Она печальна. Это причем не только в посмертии, как мы говорим православно, она и в земной жизни печальна. Шейдзелеба иткуас, ром таксиурс гаумартла. Ганцхойобит асеве цнобили интеллектуалисган, церлисган, историкосисган, журналистисган. Гамоцема сегодняс хопили шеф-редакторисган Олес Бузинасаган. Олеси ჯერ კიდევ 2015 წელს მოკლეს მაიდნის ვირთხებმა ნაციონალ-ფაშისტებმა. ბუზინა არ მოსწონდათ იმის გამო, რომ იგი უკრაინელი და რუსი ხალხების ისტორიულ ერთიანობაზე აკეთებდა აქცენტს, მოითხოვდა დონბასთან მშვიდობას, დიალოგსა და შერიგებას, ნაცვლად ომისა. უჯგუიანესი და უწესიერესი ადამიანი მოკლეს დღისით მზისით, ისე რომ Киевის полиციამ მკვლელების დაკავება მოახერხა. Მაგრამ პოლიციის მიერ დაკავებული ვინმე Медведко და Полищуки საგამოძიებო იზოლატორის ნაცვლად მსუბუქ შინაპატიმრობაში მოათავსეს. Украинის парламентის Верховна Радас
Оцма цеврма мхардачера гамоуцхада бузинас мколелебс да мати рогорц патриотების გათავისუფლება მოითხოვა. Амис шемдек, сакме დაიწყებას მიეცადა მკვლელებიც საშილს განარიდეს. Მეტიც, მკვლელები, რომელთა დანაშაული დამტკიცებული იყო, ნაციონალ-ფაშისტებმა გმირებად შერაცხეს. Როგორც მოგვიანებით 2019 წლის ბოლოს პარლამენტის ოპოზიციონერმა დეპუტატმა, დიახ, მაშინ ჯერ კიდევ არსებობდა ოპოზიცია უკრაინულ პარლამენტში, რენატ კუზმინმა განაცხადა, ოლეს ბუზინა მოკლულ იქნა ხელისუფლების დაკვეთით. Ეს ბრალდება საქმის გამოუძიებლობის გამო ძალიან დამაჯერებლად ჟღერს. Აქვე აღნიშნავ, რომ პროკურატურამ ოფიციალურად აღიარა, რომ მტკიცებულებები ბუზინას მკვლელობის საქმიდან დაიკარგა. Თუმცა ოლეს ბუზინა ერთ-ერთია იმ 19 ჟურნალისტსა და საზოგადოებრივ აქტივისტს შორის, რომლებიც მაიდნის ფაშისტების მმართველობის პერიოდში 2014 წლიდან მოყოლებული მოკლეს უკრაინის ტერიტორიაზე. Მათ შორის ცნობილი ბელორუსი ჟურნალისტი პაველ შერემეტი, რომელიც კიევში ცხოვრობდა და მუშაობდა. ბევრს აღარაფერს ვიტყვით ოდესის პროფკავშირების სახლში მომხდარ ტრაგედიაზე, როდესაც მაიდანის რეჟიმის მიერ მხარდაჭერილმა ფაშისტურმა ბრბომ ცოცხლად გამოწვა 48 ადამიანი, ანტიფაშისტი. ეს ფაქტი იმდენად შემზარავია, რომ თელმა საქართველომ გაიგო, ვისაც გაგება სურდა. Უკრაინაში გამეფებული ფაშისტური რეჟიმი ფაშისტურად ექცევა სამხედრო ტყვეებს. Ჩვენ არაეთი კადრი ვიხილეთ, განსაკუთრებით 2022 წლის პირველ ნახევარში, თუ როგორი სისასტიკით ეპყრობიან სამხედრო ტყვეებს უკრაინის შეიარაღებულ ძალებში. Ამიტომ არაფერი არ არის გასაკვირი, როდესაც რეჟიმის დამქაშები აწამებენ და ხოცავენ საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის და კონვენციების საწინააღმდეგოდ. ტყვეების წამება და დახოცვა აკრძალულია უმკაცრესად მთელ მსოფლიოში. უკრაინაში კი სხვა პრაქტიკა არის. Მაგრამ თქვენს ყურადღებას მივაპყრობ ახლა სამოქალაქო პირების მძევლად აყვანის ფაქტს, კერძოდ მეზღვაურებისას, რომლებიც კანონიერად იყვნენ შესულნი უკრაინის პორტში და ისინი მძევლად აიყვანეს სამხედრო საომარი მოქმედებების დაწყების შემდეგ. ეს ფაქტი გაეროს ადამიანის უფლებების უმაღლესი კომისრის 2022 წლის ანგარიში შევიდა. კერძოდ ანგარიში ნათქვამია. 88 სამოქალაქო მეზღვაურისთვის თავისუფლების თვითნებურმა აღკვეთამ ერთი მათგანის სიკვდილი გამოიწვია. მეზღვაურები უკრაინაში კანონიერად შევიდნენ 2022 წლის 24 თებერვლამდე, მაგრამ შეიარაღებული კონფლიქტის დაწყების შემდეგ მათ არ აძლევდნენ უფლებას იზმაილში, ოდესის ოლქი, მდგარი გემებიდან ჩამოსულიყვნენ. 23 აგვისტოს ერთი მეზღვაური გარდაიცვალა ქრონიკული დაავადებებისგან, ვინაიდან მას არ ჰქონდა საკმარისი სამედიცინო დახმარება. 7-8 სექტემბერს გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის წარმომადგენლებს ჰქონდათ მცდელობები, მოენახულებინათ აღნიშნული მეზღვაურები, მაგრამ უკრაინის ხელისუფლებამ ამაზე უარი განაცხადა. 17 ოქტომბერს მეზღვაურები გათავისუფლებულ იქნენ უკრაინისა და რუსეთის ფედერაციას შორის ტყვეების გაცვლის ფარგლებში, აღნიშნულია გაეროს დოკუმენტში. როგორც ხედავთ, გულნამცეცა კიევის რეჟიმი სრულიად უკანონო დაკავებს ადამიანებს და მათ სასტიკად ექცევა. გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისი სავარაუდოდ იმის მიასეცსაც არ ასახავს, რაც ამ ქვეყანაში ხდებოდა და ხდება. მარტო ის რა დღირს, რომ სამოქალაქო მეზღვაურები ამ ფაშისტებმა სამხედრო ტყვეებში გაცვალეს. ამ ფონზე დაგვეთანხმებით, რუსეთის ქმედებები ბევრად უფრო ჰუმანური და ცივილიზებულია, მოგწონს ეს თუ არ მოგწონს. რუსებს არ აუყვანიათ მძევლად სამოქალაქო პირები და არ გაუცვლიათ ისინი რუს სამხედრო ტყვეებში.
ეს უღირსი საქციელი მხოლოდ კიევის ფაშისტურმა რეჟიმმა იკადრა. Ამ ფონზე ბუნებრივად გამოიყურება უკრაინაში მიმდინარე იძულებითი მობილიზაცია. Ხას უსვამ, მობილიზაცია უკრაინაში იძულებითია. Ბევრი ყაყანია სამაგიეროდ ატეხილი რუსეთში გასულ წელს გამოცხადებულ ნაწილობრივ მობილიზაციაზე. Ეს ნაწილობრივი მობილიზაცია შემოდგომაზე 2022 წელს გამოცხადდა. Ეს იყო შეზღუდული და შეზღუდული მობილიზაცია და მას რეგლამენტირებული ხასიათი ჰქონდა. Მაგრამ უკრაინული მობილიზაციის პერიპეტიებს ყურადღებას დასავლურ მასმედიაში იშვიათად აქცევენ. Განსხვავებით რუსეთისგან, რომლის ჯარების დიდი ნაწილი საკონტრაქტო საფუძველზე იბრძვის უკრაინაში, თავად უკრაინისთვის მობილიზაციის რამდენიმე ტალღამ გადაუარა. Პირველ ყოვლისა, საომარი მოქმედებების დაწყებისთანავე ზელენსკი დეკრეტის საფუძველზე, ესე იგი ერთპიროვნულად, აკრძალა ქვეყნიდან მამაკაცების გასვლა, რომელთა ასაკი 18-დან 60 წლამდეა. ფაქტობრივად მთელი მოსახლეობა მამრობითი სქესის. ეს უკვე იძულება, რეჟიმი აიძულებს ხალხს გამოყენებულ იქნან საზარბაზნე ხორცად. ბევრს ესმის, რომ რუსეთთან შეიარაღებული დაპირისპირება დასავლური ინტეგრაციისა და ნატოსა და ევროკავშირში უკრაინის წევრობის გამო უაზრობაა და სულაც არ უტოლდება სამშობლოს დაცვას. ამიტომ უამრავი ჯარისთვის ფიზიკურად ვარგისი მამაკაცი ცდილობს უკრაინის დატოვებას. ერთი წამით შევადაროთ ანალოგიური ვითარება რუსეთს, რომელსაც დასავლეთში ხან ავტოკრატიას, ხან დიქტატურას უწოდებენ. საქართველოში უამრავი რუსი ახალგაზრდა შემოვიდა, რომელმაც თავი შესაძლო მობილიზაციას აარიდა, მაგრამ ისინი რუსეთის საზღვარზე რუს მესაზღვრეებსა და სამხედრო კომისარიატების წარმომადგენლებს არ შეუჩერებიათ. რუსეთიდან ყველა შეუძლია გასვლა, ისე როგორც ამას კანონმდებლობა ითვალისწინებს, ყოველგვარი საომარი ვითარების გარეშე. უკრაინაში კი საქმე სხვაგვარადა. ჯარში მიერეკებიან უამრავ ადამიანს საკუთარი ნების წინააღმდეგ. ერთი რუსოფობი, ანუ რუსეთის მოძულე უკრაინელი ებრაელი, წარსულში პრეზიდენტების კრავჩუკისა და კუჩმას ეკონომიკური მრჩეველი, უკრაინის ევროატლანტიკური ინტეგრაციის აგიტატორი არის ასეთი ოლეგ სოსკინი. მიუხედავად თავისი რადიკალური რუსოფობიისა, პირდაპირ ამბობს, რომ უკრაინა ზელენსკის საკონცენტრაციო ბანაკად გადაიქცა. Мужчины находятся в концлагере, выехать они не могут. Прокуратуры отменяют апелляции. Апелляционные суды по требованию прокуратуры отменяют решения первичных инстанций судов про так называемых уклонистов и говорят, что их надо садить в тюрьмы. Это люди политические заключенные, потому что фактически на самом деле нарушается конституция и права людей, свобода выбора, право и так далее, прикрываясь, что человек должен идти на фронт и терять жизнь. Тех, кто не усвоит твитон Украины с армомадгенлис, политикурат активури пировнебис, да танам дебо беби ромелсацекава и сети пировнебис, ше пасеба, ром украинарис, Зеленский сахелуби саконцентрацию банаки. Да я в Украине саконцентрацию банакши мцхоуреб адамианебс. Кверниз дасатоевлад ерти сашуалеба рчебат. Гадаихадон кртами. Сазгурис уканоно гадакуэташи физикури дахмареба ик садат сазгуари сустат контролдеба. Отхидан хут атас евромде гирс. Асетиве мсубхе тарифеби адевс халпсабутебс. Ромелта хелзе кони сашуалебит. 18-დან 60 წლამდე მამაკაცს სასაზღვრო პუნქტის გავლით შეუძლია გასვლა. Მაგალითად, ინვალიდობის საბუთი ან მოწმობა, რომ პირს 3-ზე მეტი შვილი ჰყავს. Ასეთ პირებს შეუძლიათ ქვეყნის საზღვრის გადაკვეთა ისევე, როგორც ჰუმანიტარული მისიით მიმავლებს. Გასვლის ნებართვის მქონე მოქალაქეთა კატეგორიები ძალიან შეზღუდულია. Მაგალითისთვის, 2022 წლის სექტემბრიდან სტუდენტებსაც კი არ აქვთ საზღვარგარეთ სასწავლებლად წასვლის უფლება.
Самагиро титкмис шеузгудавия украинули бюрократис коррупциули шесазлеблобеби. Амас тавад украинул масмедиаши агиаребен. Мехути архис вебгвердзе гантавсебули 2022 წლის 2 ноემბრის ცნობის თანახმად, коррупциул схемებში, ყალბის საბუთების დამზადებასა და დეზერტირობაში депутатები, სამხარეო ადმინისტრაციები და სამხედრო კომისარიატები არიან ჩართულნი. Украинული სასაზღვრო სტრუქტურების ინფორმაციით, საზღვრის უკანონო გადაკვეთას დღეში 30-დან 40 კაცამდე ცდილობს. Თუმცა ეს მხოლოდ იმ პირების რაოდენობაა, რომლებიც ახერხებენ საზღვრის გადაკვეთას, უпроსორად ვერ ახერხებენ საზღვრის გადაკვეთას და არ გაუმართლად. Რამდენი ადამიანი პირიქით ახერხებს საზღვრის გადაკვეთას ქრთამის სანაცვლოდ? Უცნობია. Სავარაუდოდ ასეთთა რიცხვი მრავალ ათას შეადგენს. Ეს დასტურდება თუნდაც იმით, რომ საქართველოში თქვენ არაერთი უკრაინელი ამ ასაკის დიაპაზონში მყოფი მამაკაცი შეხვედრიათ. Ამავე დროს კიევის რეჟიმი ცდილობს, რომ საზარბაზნე ხორცი მშვიდობიანი უკრაინელების სახით მრავლად ყავდეს ქვეყანაში, ანუ თავისი სახელობის საკონცენტრაციო ბანაკში გამომწყვდეული. Зеленскийის რეჟიმი მობილიზაციის გამოცხადების შეწყვეტას არაპირებს და უაზრო ომში იძულებით მიერეკება რამდენიმე თაობის წარმომადგენელ მამაკაცებს. Რეჟიმმა საზღვარგარეთ გასვლა უკიდურესად გაურთულა თვით არტისტებსა და ჟურნალისტებსაც. Მათ დოკუმენტების მთელი დასტა უნდა წარმოადგინონ, თუ რა მიზნით გადიან საზღვარგარეთ და არც ერთი მიზანი არ ჭრის ნებართვის მისაღებად, გარდა რეჟიმისთვის საზღვარგარეთ ფულის და ეგრეთ წოდებული ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვების. ომში წასვლის მოხალისეთა ნაკლებობით გამწარებულმა კიევის რეჟიმმა ამა წლის ივლისში საჭადრაკო მსოფლიო თასის ტურნირში მონაწილეობის მისაღებად არ გაუშვა გამოჩენილი უკრაინელი სპორტსმენი ვასილი ივანჩუკი. ტურნირი ფიდეს ეგიდით ბაქოში ჩატარდა. ივანჩუკის ტურნირზე გაშვების თხოვნით კიევის ხელისუფლებას მსოფლიოს ყველაზე უფრო ავტორიტეტულმა მოჭადრაკეებმა, დიდოსტატებმა მიმართეს. მათ შორის მსოფლიოს მე-16 ჩემპიონმა, ნორვეგიელმა მაგნუს კალსენმა. Მაგრამ უკრაინის სპორტის სამინისტრომ უარი განაცხადა იმ მიზეზით, რომ საზღვარგარეთ გასული 226 სპორტსმენი აღარ დაბრუნდა ზელენსკის საკონცენტრაციო ბანაკში. სამინისტროს სიაში აღმოჩნდნენ ცნობილი ფეხბურთელებიც: უკრაინის ნაკრების ყოფილი ნახევარმცველი არტიომ გრომოვი და დონეცკის შახტიორისა და კიევის დინამოს ყოფილი ფორვარდი ვლადისლავ კულაჩი. Украинელი ხალხის უმეტეს ნაწილს არ სურს ზელენსკის ომში მონაწილეობა. Არაერთი კადრი ტრიალებს ინტერნეტში, რომელიც 2014 წლიდან დღემდე არის გადაღებული და ასახავს იმ მეთოდებს, რომლებითაც რეჟიმი ცდილობს ჯარში გაწვევის უწყებები შეაჩეჩოს მოქალაქეებს. Ребята! Ребята, это беспредел. Человек идет на работу. Снимают. Все снимают. Это что-то это самое, ерунда. Куда сказать? Дайте урод опять по месту. Дайте зеленый нахуй, пидорасы ебаные. Уроды ебаные. Повестку куда скрыть туда сбежать? Отпустить его! Да что вы преступник, че что? Что вы его ловы? И что с оружием, че что? Что вы робите? Ну, пожалуйста, ну, пусти! Як повестки вручают? Вот это так нас повестки вручают, но мы выгнали в том районе. Мобилизация, блядь! Вася, успокойся. Что вы делаете? А зачем вы это делаете? Зачем вы это делаете? Что вы делаете? Отдавьте его в покое! Не мажете этими подьями! Блядь!
палец сломали. Что вы делаете, блядь? Зачем вы это делаете? О чем при этом? Отпустите меня. Какого закона? Отпустите меня. Это незаконно. Это незаконно. Руку нажми. День исключили. Ужас. Боже мой. Ასეთი უკანონო გარჩევები ზელენსკის საკონცენტრაციო ბანაკის ქალაქების ქუჩებში სულ უფრო სასტიკ ხასიათს იღებს. უკანონობის მხოლოდ ერთი მაგალითია უკრაინული პოლიციის მიერ ჯუმბერ სილოგავას სასტიკი მკვლელობა ცოლშვილის თვალწინ. Продолжайте на месте, вы будете затримать. Ой, мне не больно, что ты... Вы будете затримать. Менти вызывать? Да, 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 вызывай 102. Менти вызывай. Давай. Ты не беги, пожалуйста. Дай, давай. Сиди. Вот тебе, блядь, разбило лицо, Настя. Демократия Украинаши фактобриват агар арсебопс. Саумари риторикис кэш да саумари мдгомареобис канонебис гамоқенебит Зеленскис режима херисуфребис срули узурпация моахтина. 2022 წლის 20 მარტს ეროვნული უშიშროების საბჭომ 11 პოლიტიკური პარტიის მუშაობა შეაჩერა. ზელენსკიმ ქვეყნის მოქალაქეებს ტელევიზიით მიმართა და ამცნო მათ, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებულია ქვეყნის ტერიტორიაზე მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებისა და რუსეთთან ზოგიერთი პოლიტიკური სტრუქტურის კავშირების გამო. ციტატი. აი ასე, სრულიად მარტივად, თვითნებურად, რაღაც ვითომ კავშირების გამო რეჟიმმა გააუქმა მთელი ოპოზიცია. მემარცხენე ორიენტაციის ყველა პარტია ზელენსკის განცხადების გამოქვეყნებისთანავე. როდესაც ჩვენ აი ამ ფილმს ახლა ვწერთ, დღეს გახდა სწორედ ცნობილი, რომ ზელენსკიმ საბოლოოდ აკრძალა უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესია, UPC, ანუ კანონიკური ეკლესია, რითაც ფაქტობრივად მართლმადიდებლობის გაუქმება მოახდინა უკრაინაში. იმიტომ რომ ჩვენ ქართველებს, როგორც მართლმადიდებელ ხალხს, ევქარისტიული კავშირი გვაქვს სწორედ ამ ეკლესიასთან. და ეს ეკლესია დღეს უკვე კანონგარეშია აკრძალული და ფაქტობრივად ქრისტიანობა უკრაინაში კატაკომბურ მდგომარეობაზე გადადის. ასე რომ სულაც არ უნდა გაგვიკვირდეს ჩვენ, რომ ზელენსკიმ მანამდე ოპოზიცია აკრძალა. ეს რეჟიმი ყველაფერზე მიდის ამ საკონცენტრაციო ბანაკში, მართლაც ბანაკის წესებს ამყარებს. ამ ყველაფერთან დაკავშირებით, როგორც იცით, დასავლეთს პროტესტი არ გამოუხატავს და ყური არაუწევია ზელენსკისთვის, თუმცა კი დასავლეთს ეს შეუძლია. მხოლოდ ცალკეული ობიექტური ჟურნალისტები აქა-იქ თუ იტყვიან რამეს. ასეთთა შორის არიან ბრიტანელი ჟურნალისტი მაჯიჟ ნავახი და ამერიკელი, აც უკვე ნახსენები ჩემს მიერ, ტაკერ კარლსონი, Fox News-ის წამყვანი, აც უკვე ყოფილი, რომელსაც დამოუკიდებელი აზროვნება და თავისუფალი სიტყვა არაპატიეს. ნავახმა ტაკერ კარლსონთან გადაცემაში განაცხადა. ზელენსკის ადამიანია, რომელსაც დასავლეთი დემოკრატიის სიმბოლოდ განადიდებს, მაგრამ იგი კრძალავს ოპოზიციურ პარტიებსა და მასმედიას, აწესებს ცენზურას და განადიდებს ნაციზმს. მე ვიყენებ სიტყვას ნაცისტური და არა ნეონაცისტური, რადგან საქმე ნამდვილ ნაცისტებთან გვაქვს და არა ვიღაც ნეოებთან. ისინი იმ ნაცისტების გაგრძელებას წარმოადგენენ, რომელთაც ისტორიკოსები სწავლობენ. ბანდერა, რომელსაც ისინი ეთაყვანებიან, ნამდვილი ნაცისტი იყო. მათ კი მისგან ეროვნული გმირი შექმნეს.
Წარმოიდგინე Такер Америкаში რომ Куклукс Кланის ოფიციალური ბატალიონი იყოს. Აი ამის ანალოგი სვასტიკებითა და ნაცისტური სიმბოლიკით არსებობს უკრაინის არმიაში. Зеленский режим, ქვეყანა ათწლეულობით კი არა, შეიძლება ასწლეულობითაც დახია უკან, მაიდნიდან მოყოლებული. Украинаში ჩვეულებრივ ამბად იქცა თვითნებური სასამართლოები, ველური, ეგრეთ წოდებული ლინჩის წესი, რომელიც ამერიკიდან მოდის, როგორც მოგეხსენებათ. Украина – свободное государство, которое выбрало демократический европейский путь развития. Каким откровением вот для меня стали наши люди, да? Как потрясающе открылись они. Какие ребята, герои, которые служат в вооруженных силах. Какие люди, которые взяли оружие в руки. Какие волонтеры. Как люди вдруг показывают себя в момент этой вселенской беды. Потрясающе. Смотрите, почему Украина не Россия? Потому что здесь не было многих веков крепостного права. Просвещение европейское дошло до Украины. И вот это вот просвещение, и близость к культуре, и колоссальное количество факторов привело к тому, что сформировалась совершенно иная нация. Это реальный факт, что мы, украинский народ, мы очень великодушные люди. Весь цивилизованный мир сегодня на стороне украинцев и восхищается тем, как мы строим свою землю. А вы так и останетесь рабами. Ყველა ის დემოკრატიული ბრჭყალებში მიღწევები, რომლებიც აქამდე განვიხილეთ, დაგვირგვინდა ზელენსკის 2023 წლის 4 ივლისის განცხადებით. Იმასთან დაკავშირებით, რომ საომარი მოქმედებების დასრულებამდე საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები ქვეყანაში არ გაიმართება. Формалурат вермоедавები ქვეყანა ხომ საომარ მდგომარეობაშია. Აი რატომ იგლეჯენ ტანსაცმელს, ტანზე რეჟიმის მსახურნი, რუსეთთან ომი უნდა გაგრძელდესო. Მათ არა მითიური უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა, არამედ ძალაუფლება და ფული აინტერესებთ. Ამის საშუალებას კი, რა თქმა უნდა, საომარი მოქმედებები იძლევა. Მშვიდობის ვითარებაში ეს რეჟიმი დაემხობა. Мавант შესაძლოა გაუჩნდეთ კითხვა, რომ დემოკრატიის გაუქმება უკრაინაში დასაშვები ხომ არ არის, რადგან იგი თავს იცავს გარე აგრესიისგან. Მართლაც რუსეთის ჯარმა ხომ თავად გადალახა უკრაინის საზღვრები და წამოიწყო სპეციალური სამხედრო ოპერაცია, რაც დასავლეთმა აგრესიად გამოაცხადა. Კეთილი და პატიოსანი, მაგრამ უკრაინა რომ მხოლოდ თავდაცვისთვის არ იყო განწყობილი, და სისხლიანი მაიდანი ახალი მშვიდობიანი დალაგებული ევროპული სახელმწიფოს ასაშენებლად არ განხორციელდა, თავად უკრაინის რეჟიმის ბრძოლის მეთოდებიდანაც ჩანს. კიევის რეჟიმმა ტერორის მეთოდს მიმართა არამხოლოდ უკრაინის ტერიტორიაზე, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. ბუნებრივია, ამ რეჟიმის შესაძლებლობები საზღვარგარეთ მოქმედებებისთვის მოკრძალებულია, მით უმეტეს ევრი არაფრის გაწყობა შეუძლია რუსეთის ტერიტორიაზე, მაგრამ რეჟიმმა აირჩია ეგრეთ წოდებული რბილი სამიზნე, დაუცველი სამოქალაქო პირები, რომლებიც გარკვეულ სიმბოლურ დატვირთვას ატარებდნენ. Ასე განხორციელდა ორი ხმაურიანი ტერორისტული აქტი. Ცნობილი ფილოსოფოსის, პოლიტოლოგის, ინტელექტუალის, თანამედროვე ევრაზიული მოძრაობის ფუძემდებლის, Александр Дугинის ქალიშვილ Дарья Дугинაზე მოსკოვში და სამხედრო კორესპონდენტ Владлен Татарскийზე Санкт-Петербургში. Არც ერთი მათგანი არ წარმოადგენდა რაიმე საფრთხეს უკრაინის უშიშროებისთვის. Გავლენას არ ახდენდნენ ფრონტზე და ასე შემდეგ. Მართალია, მათი სიტყვა ტყვიაზე უფრო წონადი იყო, თუმცა სიტყვის გამო მხოლოდ ტერორისტები და ბანდიტები კლავენ. Სწორედ ასე ტერორისტულად და ბანდიტურად მოიქცნენ უკრაინის უშიშროების სტრუქტურები, რომლებიც დიდი ხნის მანძილზე გეგმავდნენ ამ საშინელ მკვლელობებს. Дарья Дугинას მკვლელობასთან მიმართებით აზრთა სხვადასხვაობაა. მკვლელს Дарьяს აფეთქება ჰქონდა დავალებული თუ მამამისის, მაგრამ ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. სიკვდილი მიზანმიმართულად შეიტანეს ოჯახში, სამოქალაქო პირებზე,
რაც არანაირი სარგებლის მომტანი არ არის უკრაინული ჯარებისთვის, მათ შორის არც მორალური თვალსაზრისით. ეს იყო ტერაქტები ტერაქტისთვის, მკვლელობები მკვლელობისთვის. Რეჟიმმა თავისი სისხლის მსმელი არსი გამოავლინა. Საინტერესოა, თუ რეჟიმის სპეცსამსახურებმა ვინ შეარჩიეს მკვლელებად. Ორი ქალი, ფანატიკურად მომართულები, აშკარად ფსიქიკური გადახრებით. Კარგად დააკვირდით მათ სახეებს, ფაშისტური დამღით აღბეჭდილებს. Ამ ორ ქალს, აბსოლუტურად განსხვავებული ბიოგრაფიის მქონედ, უკრაინიდან შემოსულ პროფესიონალ ტერორისტს, ფაშისტური ბატალიონ აზოვის წევრ ნატალია ვოვკსა და რუსეთში მცხოვრებ დილეტანტ ტერორისტ დარია ტრეპოვას. Მათ სწორედ ეს ფაშისტური, დაუსაბუთებელი სიძულვილი და ბოროტების ჩადენის წყურვილი აერთიანებს. დააკვირდით, როგორ არიან ჭკუიდან შეშლილი ეგრეთ წოდებული უკრაინელი პატრიოტები. Ლვოველი მსახიობი ანდრიანა კურილეცი განასახიერებს უკრაინას, რომელიც ანტირუსული და უფრო ზუსტად ანტიადამიანური, მკვლელის ფსიქოლოგიის გაჯერებული ლოზუნგის წარმოთქმის შემდეგ ყელში ცელს გამოუსვამს ვითომ რუს ჯარისკაცს. კლიპი, რომელსაც ახლა ხედავთ, უკრაინული ტელეარხებით და ინტერნეტ საიტებით ნახა ხალხმა. ასეთი სიგიჟეები თანამედროვე მსოფლიოში მხოლოდ ისლამური სახელმწიფოს ტერორისტებმა გვაჩვენეს, ახლა კი ვითომ ევროპულმა უკრაინამ. Უკრაინულ ტერორიზმს ჯერ საქართველოში ვიწვნევდით, რომ არა ის გარემოებები, რაზეც ახლა მოგითხრობთ. გაგახსენებთ 2018 წელს მომხდარ ბუნდოვან ისტორიას, რომელიც უკრაინის რადის დეპუტატსა და იმავდროულად ბატალიონ დონბასის მეთაურ სემიონ სემენჩენკოს უკავშირდება. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, 2018 წლის 2 დეკემბერს ორ სასტუმროში სპეცოპერაციის შედეგად უკრაინის 6 და საქართველოს 1 მოქალაქე დააკავეს. სასტუმროს ნომრების ჩხრეკისას ამოღებულ იქნა ბერეტას და მაკაროვის სისტემის პისტოლეტი, ავტომატური ხელნაკეთი ცეცხლსასროლი იარაღი და სხვადასხვა სახის საბრძოლო მასალა. ფაქტზე დაიწყო გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის 3 და 6 ნაწილებით, რაც ჯგუფურად ცეცხლსასროლი იარაღის საბრძოლო მასალის ფეთქებადი მოწყობილობის მართლწინააღმდეგო შეძენა შენახვას გულისხმობს. რეალურად საქმე ბევრად უფრო მძიმედ იყო. სემენჩენკო, რომელსაც, როგორც უცხო ქვეყნის პარლამენტის წევრს, დიპლომატიური იმუნიტეტი ჰქონდა, 6 უკრაინელთან ერთად, მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრის შემდეგ, საქართველოში ჩამოვიდა ტერორისტული მიზნით. იგეგმებოდა საქართველოს უმაღლესი ხელისუფლების პირებზე ტერორისტული იერიშის მიტანა. დაკავებულებმა განაცხადეს, რომ მათ ცეცხლსასროლი იარაღი, პისტოლეტები და თვითნაკეთი ავტომატი ქართულმა სამართალდამცავებმა ჩაუდეს, რაც გაგიკვირდებათ ახლა და ვიტყვი, რომ მართალია. დიახ, ტერორისტებს ჩვენმა სამართალდამცავებმა ჩაუდეს მსუბუქი იარაღი, იმიტომ რომ უკრაინელი ტერორისტები ძიმე შეიარაღებით იყვნენ შემოსულნი, ეგრეთ წოდებული ბაზუკებით, ანუ ხელის ყუმბარტყორცნებით. დღემდე გაუგებარია, საიდან ჰქონდა უკრაინის დივერსიულ ტერორისტულ ჯგუფს ასეთი შეიარაღება, მაგრამ ფაქტია, რომ 2 პისტოლეტით და 1 თვითნაკეთი ავტომატით ისინი ხელისუფლებას დიდ პრობლემას ვერ შეუქმნიდნენ. მაშინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა გახარიამ ეჭვების დონეზე დაადასტურა, რომ დაკავებულებს მიშისტური ოპოზიციის ქუჩის აქციებთან კავშირი შესაძლოა რომ ჰქონოდათ. ყველაფერს გამოძიება დაადგენსო. თუმცა სენზიტიურიაო, აღნიშნა გახარიამ. Თუ რა იყო სინამდვილეში უკრაინელი ვითომ ტურისტების, ანუ ტერორისტების ჩამოსვლის მიზანი, ჟურნალისტმა ზაზა დავითაიამ კარგად იცის. Სწორედ მან აცნობა საფრთხის შესახებ უშიშროების სამინისტროს, რომელსაც იმჟამად სათავეში ვახტანგ გომელაური ედგა. ამიტომ ეთერს ახლა სწორედ ზაზა დავითაიას დაუთმობ. ის რაც მე მითხრა ინტერვიუში დათო მარტიაშვილმა,
მე სასწრაფოდ გადავწყვიტე, რომ ეს მეცნობებინა ჩემი ქვეყნის ძალოვანი ორგანოებისთვის, იმიტომ რომ მე ვარ ჩემი ქვეყნის მოქალაქე და გულგრილი ვერ დავრჩებოდი იმ ჩანაფიქრის მიმართ, რაც პერსპექტივაში შეიძლება განხორციელებულიყო ამ შეიარაღებული ბანდების მხრიდან. Амитом сасрапот დაუკავშირდი ვახტან გომელაურის უწებას და შევატყობინე ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. Მართლაც ორიოდე დღეში მოხდა ამ ჯგუფის აყვანა, თუმცა სემიონ სემენჩენკო, იგივე კონსტანტინ გრიშინი დაპატიმრებული არ ყოფილა, ალბათ იმიტომ რომ მას იცავდა თავის საპარლამენტო იმუნიტეტი, ის იმ პერიოდში ბრძანდებოდა უკრაინის რადას დეპუტატი და შემდეგ ჩემთვის გაუგებარი მიზეზებით ამ ექვსკაციანი ჯგუფის გათავისუფლება მოხდა. Ну, амас ин, так сказать, уцгода დასავლეთის საინფორმაციო საშუალებების და აი ცნობილი პოლიტიკოსების ხრიდან საქართველოს ხელისუფლებაზე ზეწოლა. სემიონ სემენჩენკო აუცილებდა ინფორმაციას, რომ აქ ჩამოსული 7 უკრაინელი ტურისტი იყო უსაფუძვლო და უკანონო დაპატიმრებული და ამ ცრუ საინფორმაციო კამპანიამ გადაწონა რეალურად ის სინამდვილე, რომელიც გომარეობდა იმაში, რომ აქ ჩამოსული იყო დივერსიული ჯგუფი, რომელსაც უნდა გაენადგურებინა ქვეყნის პირველი პირები და ამას შემდგომ უნდა მოყოლოდა შეიარაღებული გადატრიალება. მაშასე საქართველოს ტერაქტისგან იხსნა იმ გარემოებამ, რომ უკრაინის მაშინდელი პრეზიდენტი პეტრე პოროშენკო მიხეილ სააკაშვილთან დაპირისპირებული იყო. Პირველადმა ინფორმაციამ სემენჩენკოს და მისი ჯგუფის ვიზიტის რეალურ მიზანზე სწორედ პოროშენკოს გარემოცვიდან გამოჟონა, რომელმაც უკრაინაში მცხოვრებ ქართველ პოლკოვნიკ დავით მარტიაშვილამდე და შემდეგ მისი საშუალებით ზაზა დავითაიამდე მოაღწია. დაკავებულებმა ბრალი არ აღიარეს და ბრალის წარდგენის ოქმს ხელმოწერის ნაცვლად სლავა უკრაინი დააწერეს. მათ იცოდნენ, რომ საქართველოს ხელისუფლება დასავლეთის მუდმივ წნეხს ქვეშ მოქცეული, მათ მალე გაათავისუფლებდა, მიუხედავად მათი გეგმების დანაშაულებრიობის სიმძიმისა. და მართლაც ასე მოხდა. ორი თვის შემდეგ უკრაინის მოქალაქეები როლანდ მელია, ალექსანდრ ნოვიკოვი, დმიტრი კურაგინი, იური კოროსტელიოვი, იგორ ორლენკო, სერგეი კლატკო და საქართველოს მოქალაქე ლუკა ჩხეტია გირაოს სანაცვლოდ სასამართლომ გაათავისუფლა. საქმე ჩაიფარცხა. რუსეთის სპეცოპერაციის დაწყების შემდეგ საქართველოს ხელოვნურმა ფსიქოზმა მოიცვა. Украинის სათავეში ის ძალები დგანან, რომლებიც ცოტა ხნის წინ საქართველოს ხელისუფლებას ტერორისტულ აქტის მოწყობას უპირებდნენ. საქართველო კი ამ ქვეყნის დროშებს აფრიალებს და სლავა უკრაინის გაიძახის. საქართველოში თვითნებურად და უკანონო დაღიმართა ადმინისტრაციული შენობების საკმაოდ დიდ ნაწილზე, რომ აღარაფერი ვთქვათ კერძო სექტორზე, ამ უცხო და არამეგობრული ქვეყნის დროშა. Თუ კი ვინმეს ეს ნორმალურად მიაჩნია, იმ მომენტიდან მაინც აღარ უნდა მიაჩნდეს ნორმალურად, როდესაც უკრაინის უშიშროების საბჭოს მდივანმა დანილოვმა საქართველოს მიერ აფხაზეთში ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტის გახსნა მოითხოვა და მთლიანობაში ზელენსკის რეჟიმი საქართველოს ძალზე გაუთავხედდა. აღარ დავიწყებ იმაზე საუბარს, ყველამ კარგად იცით, თუ რაოდენ უხეშად ერევა კიევის რეჟიმი საქართველოს საშინაო საქმეებში და დამნაშავე მ. სააკაშვილის დაუყოვნებლივ გათავისუფლებასაც კი ითხოვს. მაგრამ არა, ვიღაცის დავალებით გრძელდება ტერორისტული რეჟიმის დროშების ფრიალი საქართველოში. ამ ვითარებას არ შეურიგდა რიგითი ქართველი კაცი, სამხედრო სტრუქტურებში ნამუშევარი, სააკაშვილის რეჟიმის ყოფილი პოლიტპატიმარი და ჩემი მეგობარი ვასილ გოგალაძე. ერთ მშვენიერ დღეს, როდესაც ბავშვს ვაკის პარკში ასეირნებდა, უცნობი ჯარისკაცის საფლავთან ახლოს, ბავშვების სათამაშო ადგილზე, უცხო ქვეყნის ორფეროვანი დროშა შენიშნა ფლაგშტოკზე აღმართული,
Васил Гогаладзем арц ация да арц ацхела. Тависи мокалакеобриви вали моихада. Да уканоно тагмартули дроша флагштокидан чамохсна. Айс Украинис дрошас гадаирет тавидан болонди да. Ასეთივე პროტესტის გრძნობით წავიდა რუსეთის ჯარში რიგითი ჯარისკაცის სტატუსით პოდპოლკოვნიკი გივივანიშვილი, რომელმაც სიმამაცის ორდენი დაიმსახურა. მავანთაგან განსხვავებით იგი იდეისთვის და არაფულის გამო იბრძვის. ვფიქრობ, საქართველოში 1000 ვასილ გოგალაძე როგყავდეს და კიდევ ერთი ამდენი გივი ვანიშვილი. ახლა ბევრად უკეთეს მდგომარეობაში ვიქნებოდით.